ის რაც დღეს ხდება, ეს დღევანდელი ხელისუფლების დამსახურებაა. დამსახურება მე პირდაპირ გაგებით ვიძახი დღევანდელი ხელისუფლების ბრალია. იმიტომ რომ დღეს ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაცია, ეგრეთ წოდებული კადრების შერჩევა, რომელიც მართლაც უხარისხოდ ხდება და არ არის ის და შედეგიც მივიღეთ. რა არის იცით? მე არასდროს არ გამისხოვები ადამიანები პარტიული ნიშნით და არც თვლი და არც არასდროს არ გავა. მე განვასხვავებ ადამიანებს სამსობლოს სიყვარულით, საქმის კეთებით და პატრიოტიზმით. დანარჩენ ჩემთვის არის მეორე ხარისხოვანი და აქ უფრო სხვანაირად მიდის საქმეები და ამიტომ მე აი კარგად გამიგეთ. დღეს როცა ნაციონალური მოძრაობა ჭკუას გვარიგებს, დღეს როცა ის ხალხი, რომელიც გუშინ რასაკეთებდა ღმერთოდ, დღეს რატო არავინ არ იძიებს იმ საქმეებს, თუნდაც 2013 წლის მე ძალიან ბევრი რაღაცა ვიცი და თვითონაც ძალიან კარგად იციან. გამოდიან და დღეს ჭკუას გვარიგებენ. აი ეგ არის ცუდი. მე დღეს ბევრი აი ვერავინ ვერ მეტყვის ჩემ გადაწყვეტილებების მიღებაში ვინმე თუ ჩარეულა. მე ვიღებ იმ გადაწყვეტილებას, რასაც მე ვთვლი გადასაწყვეტ.